მე არ ვარ ექიმი და არც მეწარმე, ლიდერი ვარ მსახიობი მოცეკვავე. რადიო მანიას მოусმინე, თორე მიცოდე შენს დაგირეკავ მე. ორშაბათს სალამო შვიდ საათზე, SMS-ები მსურს 8 ცხრაზე. გიორგი ვარდოსანიძე გადაცემაში რადიომანია. დარჩა კბილების ერთი SMS-ი, რომელიც მონიშნული იყო. დაურეკოთ დათოს ახალგაზრდა ბიჭია და კბილებზე აქვს პრობლემა, მაგრამ არც ფინანსებში აქვს რომ ჩაისვას, ვითომ ურეკავთ სტომატოლოგიური კლინიკიდან. და რა უთხრათ? აქცია 2+1. თქვენ მოიგეთ, ტაშით დავიწყოთ ისე. ტაშით, აი ეზრია და რა ვიცი, უთხე რომ მოიგო კბილი. მეგობარმა შემოიტანა მისი პრობლემა აქ. და თვითონ ჩაისვას ეს ახალი მეთოდიკა კბილის ჩასმის. თქვენ მოიგეთ კბილი სიბრძნის სამი ერთად და შეგიძლიათ ჩაისვათ თქვენც. რა ვიცი, რამე უთხარი. ალო. სიურპრიზი, სიურპრიზი, ბატონო დათო. და 2 0 3 0. 2 0 3 0, სიურპრიზი, ბატონო დათო. გამარჯობა. გაგიმარჯობ. ბატონ დათოს ვესაუბრები? დიახ. ბატონო დათო, თქვენ გაიმარჯვეთ აქციაში. რა აქციაში? სტომატოლოგიური კლინიკა, ახლა შენი დროადან გირეკავთ. კი ბატონო. თქვენ მოიგეთ კბილი. მადლობ. ორი ლარი. მე მგონი არ გცალია თქვენ, მაგრამ მე ძალიან კარგ რამეს შემოგთავაზებთ. თქვენ მოიგეთ კბილი ბუნებრივი მასალებით დამზადებული და მოგივათ ფოსტით, შეგიძლიათ თქვენ თვითონ ჩაისვათ. კაი, მადლობ. ბატონო დათო, არ გათიშოთ თუ შეიძლება. კი ბატონო. ან გათიშეთ. როგორც გენებოთ. თქვენ საკმარისი იყო. მოიგეთ კბილი და შეგიძლიათ თქვენი ჩაისვათ. ნუ, კარგი იყო. პატარა, ეს იყო ამ გადაცემის ისტორიაში ყველაზე მოკლე ხუმრობა, მაგრამ ყველაზე ესეთი საყვარელი და მემზადველი. ძალიან. მე არ ვარ ექიმი და არც მეწარმე, ლიდერი ვარ მსახიობი მოცეკვავე. რადიო მანიას მოусმინე, თორე მიცოდე შენს დაგირეკავ მე. ორშაბათს საღამო 7 საათზე, SMS-ები მსურს 8 ცხრაზე. გიორგი ვარდოსანიძე გადაცემაში რადიომანია.